ბაწნაბოდი ხელაღებითი შესახებ მომიწევით დღეს რა პრობლემი ტარდება და მინარის სამიცდან არსებული გზინდებულება ორგანიზატორი დღევანდელი ღონისძიება რაღაცნაირად ამას უნდა ჩატარებული ფესტივალის გაგრძელება ეს ჩაფიქრებული იყო ადრე ცოტა ადრე იყო ჩაფიქრებული ფესტივალამდე დროულად უნდა ყოფილიყო მაგრამ ფესტივალზე დაგეგმილზე გაცილებით ორჯერ სამჯერ მეტი სტუმარი მივიდა და წინასწარი მონაცემებით ეს ორი ღონისძიება ვერეოდა ერთმანეთში და მიზნად შეწონილად ჩათვალა ჭიდაობის ფედერაციამ ფონდმა გოდერძი დუბიას ფონდმა ხობმა ერთობლივად ის სანაცვლოდ ფონდაში ეს ხდებოდა ჩათვალეთ რომ ეს გადაკეთებია ფესტივალის შემდეგ ყველა რა ჯერჯერობით ჩამოსული მაგრამ ხობი განსაკუთრებით მეგობრულ ზოლაში მოყოსული მონაწილეობას და რა მთავარია კიდევ არ ჩართული არის ჩვენი ახალგაზრდა წარმოვარჯიშეები ქალთა ჯგუფი არის ეს ახალგაზრდები გრაცია ქვია ასეთი სახელწოდებით რომელიც გამოვლენ საჩვენები გამოსვლები ექნებათ მათ და ერთდაგვარად პაუზები აქვს შეჯიბრებაში რომ იქნება ამას შეავსებინ მოგვიანი კლუბი არის დღეს დაიწყება ყვალგაგრძელდება ყვალგრძელი დამთავრების შემდეგ იქნება დაჯილდოებული იქნება იქნება გამოვლინდება ფალავანი შეჯიბრების ფალავანი და ფალავა ტრადიციულად ალბათ სხვა პრესთან ერთად დაჯილდოვდება ყოჩი სხვა ასეთი წესი პოპულარ მოჭიდეებში და ეს მოგებული ესე აბსოლუტური ჩემპიონი ვინც გახდება ფალავანი უფროსულ ქართულ ჩემპიონობას უფრო ფალავანი შეესაბამება იყო დაჯილდოვება და იქნება საზეიმო დახურვა დღეს მეღაც საინტერესო შემთხვევის გამო შემიშვა თქვენის უფრო მე ჩემი მოგზაურობა ისეთი მიუძღვენი პროგრამის წელის პროცესში მეცნიერო ხელმძღვანელი და შემდეგ კი იყო პირველი ხელმძღვანელი მოგზაურობის. და რა თქმა უნდა მისი გარდაცვალების შემდეგ მე უფლება ჰქონდა ამ მოგზაურობისათვის სახელიან დამეკნია შემოსკუნე ის ტრანსლე ტალკვიდას ტალკვიდის შეჩამშობლოში და ახლა ტარდება მისი სახელების ტურნირი ხობში ეს მეორე ტურნირი მე პირველად ესწრები იმიტომ რომ ჩემი ჩანაწერი შემდეგ პირველად დაწერა და მე მოხარული ვარ რომ ამ დიდ ადამიანს ისევე ასეთი შესანიშნავი ტურნირი მიუძღვნეს და მე ჭიდაობასთან ძალიან ახლოს ვარ მე თვითონ ჭიდაობდი ესე იგი სადარაცისა და გომინედაშვილების ლომიძის ბერიაშვილების ოშკაძეების მახარაძეების რუბაშვილების და ასეთი პლეადის პერიოდში და რამდენად მე ჭიდაობა ძალიან მიყვარს და ყოველთვის აქვისტუში ვარ მისი ესე იგი პერსპექტივების მოგესალმებით, ხალხო, ჩემო ზეცაო. შემოგვიყვანე, რომ ვიყვანე, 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 მაგრამ შემდეგ მე ეს რეკორდი დავამჯობესე. 5011 არის ახლა ჩემი სოფიო რეკორდი ერთ საათში. ჯერჯერობით არ მოხსნია. ასევე არ მოუხსნიათ არც ერთი შემდგომი რეკორდები, რომლებიც მე დავამყარე 6 საათში, 12 საათში, 24 საათში, 10 საათში ინტენსივის განმავლობაში. და 1 საათში მუსლის პრესის ვარჯიში. ესე იგი ეს არც ერთი რეკორდი ჯერჯერობით მოხსნილი არ არის. გარდა ამისა მე ნორვეგია შვეციაში დავამყარე ახალი მსოფლიოს რეკორდი და გინესის რეკორდი ერთ წუთში იგი უდრიდა არც 6 წელს
მე ის ალბანი 135-ამდე მოხერ გამოუძლესე ორგანიზაციაში და ეხლა დაფიქსირებულია 135. ეხლა უახლოეს ხანში ველოდები გამოსახებას თურქეთში, სადაც ახალი რეკორდი უნდა დავამყარო, მე მზადდა ეხლა 155-ამდე ამყარო ეს რეკორდი. ერთ წუთში ეს იგი 155-ამდე და ეს არის ორნახევარი, ეს იგი ერთ წამში მოძრაობა დააკეთოს ადამიანმა. ყველას რეზიდენტს ორნახევარი წელს ერთ წამში ეს ძალიან დიდი სიჩქარეა და დიდი ძალაა რა თქმა უნდა. ისე რომ განმავლობ მაგისტრსა და მომავალში უფრო მეტ რეკორდების დამყარებას ვაპირებ. Так правда, хелишес ковис пировеш. Стилос палатерс картос сахландеи давоба хелис уклеба. Спушов специальную комиссия, сантрону комиссия амазе. Так. Ещё один фикрошон жерден ахалда дуцлеш стал. Там уже кидаче. Тутса саузло прицлис стал, да. Чёрт, цлеш не умеет. მინდა ჯერ კიდევ ბევრი რამ დავაკეთო საქართველოსთვის. ამოდი შეეყარა საფუძველი გასულწევს. თბილისში ჩატარდა პირველად. ხაჟიმ შარტავას ხომსულ და საყოფად ბევრი რამ დადება და გასულწევს კიდევ ერთი ტრადიციული ამჯერად ყო ტრადიციულად ცეული მომისება შეემატა. გასულწევს ჩატარდა სპორტის აკადემიის ბაზაზე. და მისი ერთ-ერთი ინიციატორი ჩატარების იყო ლიუ შარტავას ერთ-ერთი თანამოსახლე და მეგობარი ნოდა გიორგაძე. როგორც წელს ბატონმა გოდერძი შემოთავაზა სხვაში ჩატარები, ეს არ არის უბრალოდ ხოლმე იმიტომ რომ ხობიდან რაღაც ინიციატივა იყო და რაღაც სულ იყო აქ ჩატარების, მნიშვნელოვანია ის დარემოებაც რომ ლიუ შარტავამ თავისი მოსწავლობის პერიოდის გარკვეულწილი ხობში გაატარა. თავდაპირველად ეს ფიქსაც აცნობილი. და ჩვენ მინდოდა რომ ამით გამოგვეხატა კიდევ ერთხელ პატრიოტიზმი თვითონ იმ ხალხის და იმ რაიონის მიმართ, სადაც რომელთანაც ჭიდროდაა დაკავშირებული ჟიული შარტავას ცხოვრებასთან, საქმიანობის პროცესებს, მისი ცხოვრების სასწავლო პერიოდი. მინდოდა რომ თვითონ ჟიული შარტავაში ხალხი ძალიან ბევრი რამ იწერება და აი ცხოვრების პერიოდი მის საქმიანობის პრაქტიკულად არ არის ახლა ნაკლებად ცნობილი და ამით მეტყველებად მის ბიოგრაფიაში კიდევ ერთი საინტერესო ისი მოდაყოფის ბიოგრაფიაში შეიძლება იყოს ასე კიდევ ერთი ფუნქციი ჩაიწერა. მაგრამ რატო ვანიჭებთ ამ ტურის მნიშვნელობას? ჩვენ არ გვინდა უბრალოდ რომ ხსოვნის უდაყოფა იყოს, მხოლოდ იმიტომ რომ შატავას ცხოვრების წესი განასახიერებდა ძალიან აქტიურ საქმიანობას მაშინაც კი როცა ამ ქვეყნიდან გადაცული პიროვნების თქვა პატრის მიგებას ეხებოდა, ის ყოველთვის ფიქრობდა რომ აი რაც უფრო მეც საქმეს გააკეთე რეალურს და რა ხალხისა და ქვეყნის სასარგებლოდ ვიფრო მეტად მიიღე პატრის საფრთხიდან წასულის ფონს. აი ამ პრინციპს ისარჩენ და სწორედ ამაზე ვაკეთებ დაცვას. გარდა ამისა ჩვენ გვინდა რომ აი უკვე ამ გასული წლის და ამ წლის ტურნირის შედეგების გათვალისწინებით ჩვენ დავუგზავნოთ ყველა ხალხის ხელმძღვანელებს, პრეზიდენტს, მუნებულებს, ყველა ქალაქის მერებს, რაიონის გამგებლებს, რომ აი მარკეტინგის ეს საკითხი მოედნები მეტნაკლებად ყველგან მოეწოს, ეს არანაირად ფინანსებთან არ არის დაკავშირებული და სამაგიეროდ ჯერეთი შეიქმნება ახალგაზრდობის სპორტში დაკავების რაღაცა პირობები და ამავე დროს საშუალება შეიქმნება იმისთვის, რომ აი დიდ სპორტისთვის მომზადდეს გაცილების აქტიური სულა. სამეგრელოს ერთ-ერთი მშვენიერი ქალაქი ხობი მასპინძლობს ჟიული შარტავას ხომისადმი მიზღვილ ტურნირს ქართულ ჭიდაობაში, რომელსაც ატარებენ საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი ხობი, საქართველოს ფიზიკური აღზრდისა და სპორტის აკადემია, ჟიული შარტავას ფონდი, სპორტის სახელმწიფო დეპარტამენტი, საქართველოს ჭიდაობის ფედერაცია და ხობის რაიონის გამგეობა. ჩვენ შეჯიბრებაზე ჩამოვიდნენ შემდეგი გუნდები: სპორტის აკადემიის გუნდი, იმერეთის გუნდი, სამეგრელოს, კახეთის, ქართლის და მასპინძლები არიან ხობის ნაკრები გუნდის წევრები. კავშირის სპორტის ოსტატი, ცნობილი სპორტული ჟურნალისტი ბარჯაძე გაბრიელი თბილისიდან. Thank you.
სანჯი, საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი, ეროვნული კატეგორიის სანჯი, სპარტას გორგაძე. ხუთი წუთი. როდესაც მონაწილეთა საყურადღებოდ. როდესაც გამოაცხადებს გვარს, უნდა გადავდგათ ერთი ნაბიჯი, მივესალმოთ როგორც მოწინააღმდეგეს, ასე მაყურებელს. მაშასე ხალიჩაზე არიან 65 კილოგრამის მოჭიდავები, წითელი ქამრით, გია თევზაზე, ფობიდან. გადავდგათ ფეხი, ფეხი ერთი. მივესალმოთ, თავი დაყრით. თეთრი ქამრით, ნუკრი კვიჩიანი, სამეგრელოდან. შეუდეგით. სპორტის აკადემია. Thank you.
მემორიალი საქართველოს ძალებში. ჩვენ ვიყავით საქართველოს ძალებში გაფორმებული და ამით ახალგაზრდობა აქტიურად ჩაება საქართველოს სამხედროში. ეს პირველია და ტრადიციული გახდება, უფრო მასობრივი გახდება და ამით აი როგორც ფესტივალი და ახალი შემოქმედება რომ ყოა ხოლმე ეს დაბილი ასე მოერთეს ამ ისტორიაში. ამის და ეგრევე ტრადიციული შეხება მოეწყობა ხოლმე ჩადაზება. საქართველოს აბსოლუტური ფარაონობის მეორე პრიზიორი დიმიტრი ტურაშვილი კახეთიდან, თეთრი ქამრით ევროპის ჩემპიონი, საქართველოს აბსოლუტური ფარაონობის მესამე პრიზიორი ზვიად ხანჯალიაშვილი, სპორტის აკადემია. Yeah.
მოდიდა შეჯიბრებდა მას ალბათ უნდა ყოველ მე ყველა მოდიდა გარკვეულ სიტყვას ამავე Албат традиционный комитет баронов полосуна чатардага да чатардага исти америка хопси როგორც გამოგოდებს იქნა ორგანელეონ სპორტის აკადემიიდან მესამე ადგილზე გამოდა მიხეილ ახალაია ხუბი გამარჯვებულს აჯილდოვებ შეჯიბრების მთავარი მსაჯი საქართველოს განსახურებული მშნელი ჭიდაობის კათედრის გამგე ბატონი ბუგზარ გუგულაური სპორტის აკადემია
მიყავით აკრომოკული, მიყავით. ხობის რაიონის ჟიული საკავას სახელობის პირველმა საშუალო სკოლამ დააწესა პრიზი გამარჯვებული საპრიზ დააპრიზ გამარჯვებულ ნაგარაევს გადაწერენ ხობის სპორტკომიტეტის თავმჯდომარე სპორტის დამსახურებული მუშაკი ბატონი მანსურ ხანიკიძე. Вот можно тут килограмм солит категориясли. Стара гулять гаха. Бетик Эмалазе. Леория Кинцегавида. Европейский чемпион, Алгазин Солис, Самукта Олимпиури, Тамашевич чемпион, Олимпиури, Дрелис чемпион, Георгий Хинчикашвили, Спортис Академия. Весами Аргенити Капута, Алекс Ташвили, Алекс Ташвич, Зура Алекс Ташвич, Сагаризу, Ахетис Ревью. გამარჯვებულებს აჯილდოვებს. მსოფლიო მოგზაური, ბილეთის წიგნის მრავალგზის რეკორდსმენი, საქართველოს სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, მსოფლიო მოქალაქე ბატონი ჯუმბერ ლეჟავა. Thank you.
ფონდის პრეზიდენტი ბატონი რობერტ ღარიბაშვილი, მეორე ადგილი წინა ხვდა დიმიტრი ტურაშვილს, მესამე ადგილზე კი გავიდა დავით ჩინჩაძე. Ustaz Muzeum, dedikleme bir dersin herhalde bu senin gibi şartlar, bu kadar bir demografi yaşıyor.